ჩემი მორდუ აფხაზეთში იზრდებოდა თარბებთან. ადეს შლიდა და მშვილდისრი ტყეში ნადირს არბებთან. ხვიჩას ზრდიდნენ აფხაზები ჩაუქა და რაინდად, ბეჭზე ორბად შეუფრინეს. ო რაიდა, რაიდა! გადიფრინეს ყრმობის წლებმა და აფხაზურ მეგრულით ცხრა ლამაზმა ცხენოსანმა გამოტოპა ენგური. რა პატარა ხარ? ალბათ ცრემს თუ აღემატები და რამდენ სიმწარეს და სიხარულს იტევ მანდ. აფხაზეთში დაგვიგია კაკანათები, აკი საფარში უჯექით ჩიტებს. ძიძი შვილობდნენ წინაპარი სახლი კაცები და მხარზე ეჯდათ ერთი ჭინკა და ანგელოსი ქორი წიწილას აფხაზეთში თუ იტაცებდა. ჰაუ, ჰაუ, გვიყვირია სამეგრელოში. ჩვენს მონადირეს აჯავრებდნენ თქვენი ჩხიკვები, ბევრჯერ ეგ თხებიც ჩვენს ქარჩახებს რქებით ეკიდა და მორდუ აქე თუ ოდესმე და აცხიკვებდა ხვიჩას სიცოცხლე ეძახოდნენ აფხაზეთიდან. ერთ ცალს, ერთ ჰაერს, როგორც უნდა როდი ვაფასებთ, ერთი მამალი აღვიძებდა ოდიში აფხაზეთს. ხვიჩა რომ მოკლეს ბრანდენბურგთან 45-ში, თურმე აბსკირის ლექს მღეროდა, ლექს სათაყვანოს. შავი ქაღალდი მამამ ძუძემ ოშვიდა მუჭით, ძიძას კივილმა შესრა მთელი სამსაყანო. ო აფხაზეთო, ბევრი კარგი მოყმის გამდელო ამორძალი ხარ, კეთმოჭრილი საქართველოდ. მაგ ტკბილ კალთაში თავს ჩაგიდებ და გავყუჩდები, ლოცვით, მადლობით, აღსარებით მითრთის თუჩა. ეგ დალანკავი, ეგ მანდილი მოიშინებე, არ დამემდურო, არ მიწმინო შენი ჭირიმე თუ მორდუსავით ვერ მოგხედე, ვერ მოგიკითხე მუდამ შენთან ვარ. შენკენი მიხმობს ფიქრი დღითი დღე. შენს კალთას ასდის თაფლის ზუმი, ირმის გრძის სუმი, ყრმობის ხაპრო, მართლას ხაპრო, სვებეთს გისურვებ. ოდიში ვარ, ქორწილში ვარ, ცხენს ვაჭენებ, ჰაიდა, ოდოიას გადმოვხვდა, ურაიდა, რაიდა, ჩანს ანტიკურ არფასავით აივნების რიკულის ერთ სიმებად ლერწებია და სხივები სისქლი. წაიყვანეს თამარ ქალი აფხაზეთში დილო და მოწამე ხარ შენ საქართველო ერო ფეხბედნიერო და ჩანს ოდებზე ყოხდა ღერბი სემი ჩიქურის და აფხაზურ ცხენის ნალი ავგარსად მიკრობს.